მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო. ორივე შეეხება შეყვარებულებს. ორივე შეეხება სიყვარულს, რომანტიკულ ურთიერთობას. Jane Austen-ის ტარო და წითელი და შავი ბრილიანტები. თქვენთვის უკვე ნაცნობი ორი ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, რაც აინტერესებს ეს თემა, რამდენად სუსტი ან ძლიერი ხართ ამ გრძნობის წინაშე, სიყვარულის წინაშე. Შევხედოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ამ გრძნობაში? Როგორ ხედავთ თქვენ ამ გრძნობაში? აბა, შევხედოთ ერთი, რას გრძნობთ, როგორ ხართ? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Აბა, ნახოთ. Თქვენ ამ გრძნობაში როგორ გრძნობთ თავს? ნახეთ, ტუზის კვერთხები, ეს არგანი უკვე თქვენთვის ნაცნობია. წინა ვიდეოში განმარტე, მგონი თუ არ ვცდები. ნახეთ, როგორი დუღილი ჩანს. ემოციების დუღილი, გრძნობების დუღილი. ტუზის კვერთხებია ბოლოს. Didi energia, ცეცხლოვანი energiebi, ცეცხლის elementia, კვერთხი. Da, agretve, nahete gurhatia, metaporul gamusahule, ba ceai dani rugurduh, este cu un hart, cu un exnovebit. Aia se gznov stau scuen, dres, aia am gznovebit am imarte bași. Da, sa e tot mai intereseps. Sa ați nahdugo, schezis mimart, randinat, zlieri, hart scuen. Ნახოთ, რამდენად იჩენთ სიძლიერეს ან სისუსტეს? თქვენი სიძლიერე მაინტერესებს, რამდენად იჩენთ სიძლიერეს საწინააღმდეგო სქესის მიმართ? იცით, არ ვაკონკრეტებ, თუ დავაკონკრეტოთ, ქალზეა ეს გაშლათო მამაკაცზე? Მოდით, იყოს ქალბატონებისთვის. ქალბატონებისთვის, ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის, რამდენად ძლიერი ხართ ან სუსტი საწინააღმდეგო სქესის მიმართ? Აბა, ვნახოთ. Აქ ჩანს ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი, იმპერატრიცა, მიმზიდველი, შარმით, ქარიზმა. Თქვენ იზიდავთ, სასწაულად იზიდავთ საწინააღმდეგო სქესს. Სურვილი არის თქვენში. Ლამაზი ხართ. Მომხიბლავი. Კვერთხების დედოფალი ხართ ბოლოს და ბოლოს. Სიყვარულის მოყვარე. ყველა ქალს უნდა სიყვარული, რას ქვია მოყვარე? ყველა ქალს სურს მოფერება და სიყვარული. ეს არის ბუნებრივი ამბავი. Მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენში აი ეს გრძნობა არის მოჭარბებული, აი ეს სურვილი. Და აი ამ ურთიერთობის გასერიოზულება გიყვართ. Am gznobis gaseriozuleba gequart. Nu, ძალიან გიყვარდებათ ადამიანი. Ai მთლიანად იხარჯებით ამ ადამიანთან, იცით? Da, mere rame რომ მოხდება, mere უკვე გწყინთ. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენთვის სამოძრაო სივრცეს არ იტოვებთ. Ai როგორც წიგნს რო წავიკითხავთ, დავდებთ, დავხურავთ და გადავდებთ, ხო? Აი ისე არ უნდა გადაიქცეთ თქვენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლისთვის. Არ უნდა იყოთ თქვენ ბოლომდე წაკითხული, ასე ვთქვათ. Უნდა იყოთ ყოველთვის საინტერესო მისთვის. Აი ამაში კი აგებთ. Იმდენად გიყვარდებათ ადამიანი, რომ მთლიანად იხარჯებთ, მთლიანად ახარჯებთ ფინანსებს, გრძნობებს, სიყვარული რა ვიცი, აი ყველანაირად რა. Da, mere უკვე ნერვიულობთ, mere უკვე დარდობთ. Სხვათაშორის ეს ქალბატონი წარმატებულია ფინანსურად. Მას მისტიური მიზიდულობის უნარიც აქვს. Მისტიური უნარი. Შეიძლება რაღაც მაგიასაც მიმართავს, ესეც არ არის გამორიცხული. Რატომ იცით? Ბოლოს რომ დაინახავს, რომ მისგან პარტნიორი გადის, ხო? Უკვე ერთვება რაღაცნაირად პატივმოყვარეობა, რაღაც კიდევ სურვილი, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა.
Tan dros mimartavs agats magias. Sheuzlia qoshnkhvashi am kabadons agats magiis gaketeba. Aba vnakhot shemdeg ra khteba mis gverdit satsinaagdgos khesis tsarmomadgenili rogor khedavs. Otsnebobs es kalbatoni, upro otsnebashi atarets dros. Otsnebobs tavis sheqvarebulze rom is iqos mis gverdit sul. Magram randinat mishnovovania da randinat autsilebeli misi qopna mis gverdit, ai amas aru ghrmaudeba, amas aru fikrdeba, itsit. Sheilba sulats ar iqos mishnovani, pirikit. Sheilba damgupvelits iqos misi partnioris, ai partniortan qopnis gaseriozuleba, ase vtka daojakheba masse. Vnakhot aba, visats ekhla genishnat es situatsia. Vnakhot rogor khedavs am situatsias. Partnioris mkhridan chota ar iqos tsuglutobasats aqs adgili, magram rats martalia, martalia tkventan zalyan kargat gznobs tavs. Tkventan zalyan kargat gznobs tavs. Vnakhot misi gultspeloba tkvens mimart. Ese igi vsaubrobt raze, randomnat susti an zlieri khart siqvarulis inashe. Nu ak chans adamiani ro nabdulat sustia. Sustia es kalbatoni siqvarulis inashe. Dainakhals to ara ro misgan partneri gadis, mere ukve ertavs magias. Ragatseebs. Ragatseebs mimartavs. Magit da jadoebit dabrunebuli partniori, radgindat chemo kargebo, radgindat es unda iqos bunebrivat. Qoveltvis magiashi khom ar iknebit da qoveltvis jadoebshi khom ar iknebit, kho? Amitom qolaze kargi sashualeba aris rom bolomde ar iqot tsagitkhuli ra, bolomde ar gamoamzhghavnot tskveni siqvaruli da qoveltvis unda aechvianot tskveni partneri chotati mains ragatsa dozirebulat aechvianet zalyan ara rom ar daaptkhot da ar tsavides tkvengan qvelaze kargi tsamali aris es rom aechvianet giqvardet magram tan aechvianet qoveltvis unda ishinodes rom ar tsakhvidet misgan imas ke arunda is ke arunda fikrobdes tkvengan tsaslaze unda pikrobdes imaze misgan ar tsakhvidet. Vnakhot aba shevkhedot erti am urtiertobis, ai romel urtiertobazedats vsaubrobt, ai ekhla rats gamochnda. Am urtiertobis gagzelebis perspektiva. Am fonze, rasats vsaubrobt. Abatono, tkveni dardi chans, ki batono. Tkveni dardi chans იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა კითხვის ნიშნები გაგიჩნდათ, შეიძლება უკვე გრძნობდეთ, რომ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ნუ გიკვირთ. Ნუ გიკვირთ. მუხტი თუ აღარ არის პარტნიორებს შორის, ჩათვალეთ, რომ იქ უკვე ნუ მამაკაცი ვეღარ იმუშავებს მუხტის გარეშე. Ნუ თქვენ ხო იცით, რომ მამაკაცისთვის საჭიროა მუხტი. Da muhti tu ar ikna vegar ikneba is mamakatsi ra mamakatsurat ase vtka tavis doneze esetia buneba moqobili ekh chemi mogonili ar aris es amiton etsadet rom es muhti ar daikartos amisatvis ra aris saciro kidev da kidev geunebit mas unda kondes qoltis interesi tkens mimart rom ar tsakhvidet misgan unda iqot saintereso khali unda iqot mistvis saintereso არ უნდა გაუფასიურდეთ მის თვალში, ხო გესმით? არ გინდათ ზედმეტად გადაგება არც ფინანსურად, არც პატივისემ, არ გინდათ ცოტა დისტანცია საჭიროა, დისტანცია, რომ ეშინოდეს, ფიქრობდეს, რომ არ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. გაიგეთ რა, გეუნებით ყველაზე მაგარი, ყველაზე აქტიური, ყველაზე მოქმედი და ნაცადი ვარიანტი არის ეს. აეჭვიანეთ. Ara marto kalbatonebistvis aris es metodi. Ara mamakatsebistvisats. Qoveltvis unda aechvianot kali. Chotati mains, zalyan ara, zedmeti ar mogividet. Tori sheilba ukve mere sizuvilshits gadavides. Imitoro rotsa kali fikrobs rom sxviskenats iqureba da chemkenats aris da miskenats aris ukve ragatsnerat zizghiebadebat khome kalbatonebs ukve kalis bunebas ase tu ise vitsnob, ekhla me titon kali var.
Hoda. Amitom gadametebuli ar gindat, gadameteba ეჭვიანობაში. Ეს როგორც აი კურნალი, ურთიერთობის კურნალობა, აი ასე, დოზირებული ეჭვიანობა. Შეგიძლიათ ცოტა ხანს დაპაუზებაც კარგად მუშაობს. Ურთიერთობის გაჩერება, დაპაუზება. Ისე რომ დაუშვათ არ დაურეკოთ, ეგონოს რომ აი რატომ არ მირეკავს, ზეგი არ ვუყვარვარ. Რაღაც ინტერესი ჩააგდეთ, ხო შეგიძლიათ რომ ჩააგდოთ ინტერესი. Ყველაზე კარგი მაგია, ბუნებრივი. Და არა რაღაცა სისულელეების გაკეთება. Მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია თქვენთან. Ამ ურთიერთობას, ასე ვთქვათ, წყალი უდგება. Მაგრამ არ შეგეშინდეთ. Გამოსწორება შეგიძლიათ. Აბა ვნახოთ. Აი ამ რჩევების ამ რჩევების გათვალისწინებით რამდენად გაქვთ თქვენ შანსი და პერსპექტივა რომ გაამყაროთ ეს თქვენი ურთიერთობა. Ვნახოთ აბა. Დოზირებული ეჭვიანობა. Თქვენ ამ რჩევებით შეგიძლიათ წასული დააბრუნოთ. Აი ნახეთ. Უკვე წასულში გადასული ადამიანი შეგიძლიათ დააბრუნოთ. Ამ რჩევებით. Დოზირებული ეჭვიანობა. Da, იცით რა არის, ეს ისეთი რაღაცა ეჭვიანობის მეთოდით პარტნიორის შენარჩუნება. Ზოგჯერ საჭიროა გამძაფრებაც აი ამ ეჭვიანობის მეთოდის. Ზოგჯერ ლაითად უნდა მიუშვათ და მიუშვათ. Და ზოგჯერ კი უნდა მოუჭიროთ ასე თქვა სადავეები. Აი ვერეებს გასწავლით. Აი მაგათაც უკვე წასულია, ხო? Ამ დროს უნდა მიხედოთ თქვენს თავს. Და ბოლო მოდაზე უნდა ჩაიცვათ, უნდა გაიკრასკოთ, ნუ კარგად და ღიმილით უნდა იაროთ. Და მიუვიდეს ხმა, მიუვიდეს აი ესე ინფორმაცია თქვენზე, რომ თქვენ არ დარდობთ მასზე. მიუხედავად იმისა, რომ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Კაცები ამას ვერ იტანენ. Ძალიან პატივმოყვარეები არიან, ძალიან. Და მერე ნახავთ, იმ წუთში გადმორეკავს. Ხო, ნუ ისე პატარა ხრიკები გასწავლეთ. Ღმერთ მაქნას, რომ გაჭრას ამ ხრიკებმა. Მოკლედ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Აი ნახეთ, ეს ისე ამომიღია, ეს არგანი არც კი გავშიფრე. Თურმე ნახეთ, აჰა, თქვენი სიხარულიც გამოჩნდა. Მისი დაბრუნება და თქვენი სიხარულიც. ბედნიერება. ნახეთ, როგორი ვარსკვლავები ჩანს, ეს არის ღვთის მადლი, სამყაროს შეწევნა. Და ვნახოთ, როგორ ხედავს ახლა კარტი და ახლა შევეკითხოთ ამ კარტ. თქვენ ერთად როგორ ხედავთ აბა? მომავალში. Თქვენ შეიძლება ერთად აღმოსეთ სადმე სუფრაზე, რაღაც ოჯახურ დონეზე, შეიძლება მეგობრების წრეში, ეს უკვე დაახლოების პირველი ნაბიჯებია. Და თქვენ ერთად მომავალში. Ამას შეხედეთ. Სიყვარულის აღდგენა, შეიძლება ითქვას, რომ განახლება. ეს რას ნიშნავს? გაჩნდა ნაპერწკალი, გაჩნდა მუხტი. Რა თუნდა ამას ბევრი ახსნა, განმარტება ხახნო და ფიზიკა და ქიმია. Როცა მუხტი არ არის, როცა ნაპერწკალი აღარ არის, აღარ არის აღარც სიყვარული. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. ესე იგი, რაზე ვისაუბრეთ? Რამდენად სუსტი ან ძლიერი ხართ სიყვარულის წინაშე? Აი ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმენით, რომ იყურებდით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. Აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ დავამატე დონაციაც. Ну, ანგარიშის ნომერი მაქვს მითითებული. ზოგს მაგალითად აქვს სურვილი, რომ ეს გამოხატოს მატერიალურად, ფინანსურად. ეს რა თქმა უნდა თქვენი ნებაა. Თქვენი ნება. Ასე რომ რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გარშის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. Ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. შეგიძლიათ დაგეკოთ Telegram-ში, WhatsApp-ში, Skype-ში, Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ინდივიდუალურად თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და ამ პასუხებით იქნებით გაძლიერებული, ანუ გაფრთხილებული, შეიარაღებული და გეცოდინებათ
ურთიერთობაში როგორ მოიქცეთ, ვინ არის ის პიროვნება, გადაყვეთ თუ არა თქვენი სიყვარულით, გამოამჟღავნოთ ბოლომდე, გადაეგოთ თუ არა და ასე შემდეგ. და მაინც არც ერთ ვარიანტში არ უნდა გადაეგოთ, ეს დაიმახსოვრეთ. არც ერთ ვარიანტში. Მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და გონივრულად. Გონივრულად იცხოვრეთ, შემოკარგებო რამდენადაც ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ. მომავალ შეხვედრამდე.